თუ ბიჭი დასაჯა დომ რა ჩემი ბრალია ქაოსის ბედი მე მაბალია გამლილი იტყვის რომ მაგარია არა უშავს ჩილი ამტანია ამის გააზრება ალალია ყველაფერი ყალბი ზარალია შენი თავი ჩემთვის ჰალალია ჰალალი. დავგრზავ ბიჭებს და შევცვლი ამინც მე ვიწერ ქულებს არ ვითხოვ ჰაიპს დაგიზღორებს მე წაგართმევთ კაიფს რო დაგტოვებ მარტო დაიწყებ ფაითს ჩემი ხოძე ვუბრუნდები პრაიმს მივიღე ჰევი არ ვეძებ ლაითს ჩავინიშნავ მნიშვნელოვან თარიღს ტინდერი გიყვარს გიკეთებს ვაიბს ზოგმა რო უბანში გაიარა ამის გამო ტიკტოკზე გაიტრენდა და ასეთი ტიპი ჩემ კმენას ოცდილობს გონია თავის თავს ეკაიფება არ ვთისავ არავის ვიცი ნახვები დაიდო და ბიჭობა მე შეიფერა პაიკმა რომ მთელი ჯარი მოკლას ბოლოს დიდება მაინც მეფეს დარჩება. ანუ ვის ანუ მე შენი ხოდი დამატოლე დონე შენი აკონტროლე ხო შენთვის ვამბობ მე ჩუმად ვიყავი ამ დრომდე სხვისი ტრაკით გარეთ ბოდე და ამით მერე ამაყობდე ამაყობდე ამაყობდე. ვეროს ბით ქრისტოს ტომა ფიოკალა მევლების დორა შენ გოგოს რო ვეკაიფეთ მარტო არ მოხვედი საუბარზე გაჯიდე ბიძა ნეტა იმ გოგოსი თუ არ შეგწყვეტს ხვირსი ტრაკითაც რო ვერ მიაღწიებ მიზანს მარა ეს ისეთი ფარჩაკი ბიჭია დღეს გალახავენ და ხვალ ბოდიშს მოიხდის როდის გეძლება ძამიკო რო გნახო ან როდესაც ჩემი კრიშა მოიწყის ეს ფარჩაკი ბიჭები ფუ ფუ თქვენაირებს არ ვადობ თუ თუს ხო ვერ ხედავ უსუ სურს ბავშვის გეძახის ჩუჩუს შენ გოგოს რას ეძახი არ ვიცი მაგრამ მე დავუძახებდი პუტკუს. შატ შატ დამოკვდი აქვე შატ შატ როგორ ბედავ ამდეს შატ შატ ჯერ გაგეკითხე სადმე შატ შატ ელჩი მორის სახე შატ შატ დამოკვდი აქვე შატ შატ როგორ ბედავ ამდეს შატ შატ ჯერ გაგეკითხე სადმე შატ შატ ელჩი მორის სახე.